Մարդվելի գունդից ինը սարչոնո պրովոկացիատ գանի խիլովց լաշա բակրածիս ռեզոնան սոլգանց խատեպասաց կուշին դելի պարտը ուլի գոնիսի է բիստրոս արմտքվոլի սիտկոյպիս գամո էրթյանոբա նացիոնալորի մոծրովիսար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 սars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 ar
თავად ბაქრაძე ფიქრობს, რომ მის სიტყვებს არასწორი ინტერპრეტაცია მოჰყვა. ქალბატონი თინა დაინახეთ თქვენ დღეს. ქალბატონი თამარი, ქალბატონი სოფო. ასეთ ადამიანებს გთავაზობთ ჩვენ დღეს და არა იმ ბოდიში და ნახმარ სახეებს, რომელიც აქვთ. I'm ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ამ განცხადების შემდეგ ბევრს გაახსენდა ცნობილი გამონათქვამი, რომ ზოგჯერ თქმა სჯობს, არა თქმას ზოგჯერ კი თქმითაც დაშავდების. ეს ის შემთხვევაა, როდესაც პოლიტიკოსის ნათქვამი უმრავლესობისთვის სწორედ დაშავებაა. პროფესორმა და ახლა უკვე ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ შექმნილი გაერთიანების წევრმა ლაშა ბაქრაძემ თქვა ის, რაზეც განმარტებების გაკეთება მოუხდა. რატომ აღნიშნა განსაკუთრებულად თინა ბოკუჩავას, თამარ კორძაიას და სოფო ჯაფარიძის გაერთიანებაში ყოფნა ლაშა ბაქრაძემ მაშინ, როდესაც ამ სახეებიდან ახალი პარტიაში არავინა დამატებითი კომენტარის შემდეგაც ყველასთვის გაუგებარი დარჩა. ერთ მხარეს ჩვენი ქალები ვახსენე, რომ ასეთი ნათელი სახეებია ჩვენს მხარეს და მეორე მხარეს, საერთოდ ქალებთან დაკავშირებით არც მიფიქრია, ვიგულისხმე რომ არის უინტერესო, უღიმღამო, შეგვიძლია ვთქვათ გაცვეთილი სახეები ქართული ოცნების. აი ამას ვგულისხმობდი, მეც არაფერს. შეიცავს თუ არა ბაქრაძის განცხადება სიძულვილის ენას და არის თუ არა გენდერული ნიშნით დაკნინების მცდელობა. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრები მათივე თანაგუნდელის ნათქვამში პრობლემას ვერ ხედავენ და საზოგადოებას არასწორ ინტერპრეტაციაში სდებენ ბრალს. არ მისმის, რას უნდა გავემიჯნო აკაც, რაც არ უთქვია იმას, როგორ უნდა გავემიჯნო. ლაშას ასეთ შინაარსი ამ განცხადებისთვის არ მიუცია, როგორც ქართული ოცნება განმარტავს ამას. ქართული ოცნება ცდილობს, რომ ყველა განცხადებას არასწორად მოაბას ქოთანს ყურე. მაგრამ კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის პარტია, რომელიც ძალადობს ქართულ ხალხზე. ლექსიკას, რომელიც ერთიანობა ნაციონალური მოძრაობისთვის მისაღებია, მიუღებელია ოპოზიციის დანარჩენი ნაწილისთვის. ბაქრაძის მტკიცების მიუხედავად, რომ მას მართველი გუნდის ქალი წარმომადგენლები არ უგულისხმია, მისი განცხადება ოპოზიციაში საზოგადოების დანარჩენი ნაწილის მსგავსად სწორედ ასე გაიგეს. თუმცა იქვე აღნიშნავენ, რომ ქალებთან მიმართებაში მსგავსი დამოკიდებულება აქამდე ქართული ოცნების კაც დეპუტატებსაც გამოუვლენიათ. მე გახდე დეპუტატი პარლამენტში, რომელსაც ქართული ოცნების დეპუტატი კაცი დამეპირისპირდა გენდერული ნიშნის გამოყენებით და ეს ხალხთა დამცველის ანგარიშიც არის მკაფიოდ აღნიშნული და შეფასებული. შესაბამისად, მაშინ როდესაც ქართული ოცნება ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში გენდერული კვოტების გაუქმებით კიდევ უფრო შეეზღუდა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია და ამ ტენდენციაში ქართული ოცნების პოლიტიკის აყოლას ნამდვილად არავის არ უ შეიძლება ორაზონად გაიქოს ადამიანმა, მე პირადად ასეთებითაც არ ვიხმარდი, თუმცა აქ იგულისხმება ის, რომ ქართული ოცნების ქალები იქნება თუ კაცები, ეს არის ერთი ადამიანის მონა. მე უფრო გასაგებად ვიტყოდი და ორაზონებას არ ჩავდებდი ამ ტექსტში. ამორალური და პროვოკაციული, ასე აფასებენ მართველ პარტიაში ბაქრაძის ნათქვამს და მას ლოგიკურ აზროვნებას უწუნებენ. ერთი მხრივ აღნიშნავენ, რომ მის მიერ მოწონებული და დასახელებული ქალებიდან ახალი ქართულ პოლიტიკაში არც ერთი არ არის, მეორე მხრივ კი მათ წარსულ საქმიანობას ახსენებენ. ამ მხრივ განსაკუთრებულ აქცენტს სოფო ჯაფარიძეზე აკეთებენ, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მიერ 2012 წლის არჩევნებამდე წამოწყებულ ღიმილიანი საქართველოს პროექტთანაა დაკავშირებული და რომელიც არჩევნებში დამარცხების შემდეგ აღარ განახორციელეს. შედეგად ადამიანების გარკვეული რაოდენობა დაზარალდა. მისთვის სამაგალითო არის თინა ბოკუჩავა, რომელიც საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ იბრძვის. სამაგალითო არის პარტია გამოცვლილი და ერთი პარტიიდან მეორე პარტიაში გადანაცვლებული თამარ კორძაია და სამაგალითო არის სოფო ჯაფარიძე, რომელიც ღიმილიანი საქართველოს ერთ-ერთი მონაწილე არის და ალბათ ამას პირდებიან საკუთარ ამობრჩეველს, რომ კბილებს დააძრობენ და დატოვებენ ისე. ლაშა ბაქრაძის ეს განცხადება კიდევ ერთხელ განახებს მათ ფარულნებებს, როგორ ხედავენ ისინი ადამიანებს საკუთარ პარტიული რიგების მიღმა და რისი გამკეთებლები არიან, თუ ოდესმე მათ მიეცათ ხელისუფლება.
საცხოვრებელში მოსვლის შესაძლებლობა. ცოტა დაფიქრდეს, ყველა სანამ ლაპარაკობს და რას ლაპარაკობს. პროვოკატორები არიან ჩვეულებრივი და ასრულებენ დავალებას, რომ ეხა უნდა იყვნენ რაც შეიძლება უზრდელები, რომ იქნება ვიღაც მეორე პროვოკაციაზე წამოვიდეს. ფიქრობ, ამასაც გარკვეული მიზანი გააჩნია. Თუ ბოდიშს არ მოიხდის კონკრეტულად, არ დაასახელებს იმას, რომ არ იტყვის იმას, რომ ეს შემთხვევით წამოწდა, რასაკვირველია, არც რეალობას არ შეესაბამება, არც მთავარია არ შეესაბამება იმ ტრადიციას, იმ ჩამოყალიბებულ დამოკიდებულებებს, რომელიც საქართველოს მუდმივად ახასიათებდა. ის რაც ნაციონალური მოძრაობისთვის უწყინარი განცხადება, რადიკალიზმის შემოტანის მცდელობა ამ მთავრობის მეთაურისთვის. ირაკლი კობახიძე არჩევნებამდე პერიოდში ოპონენტების მხრიდან კიდევ უფრო მწვავე განცხადებების დაფიქსირებას ელოდება. ამ კაცს არის ინტელიგენტად მოქონდა თავი და რაც გააკეთა მან განცხადება გუშინ, რა თქმა უნდა, არის დასაგმობი ყველა მხრიდან. Ნუაკაც გამოშდება კონკრეტული ორგანიზაციების თუ სუბიექტების ობიექტურობა, არაობიექტურობა, რადიკალური ოპოზიცია, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, ყველანაირად ესდება, რომ შემოიტანოს მაქსიმალურად რადიკალიზმი საარჩევნო პროცესებში. ამის ნიშნები უკვე გამოჩნდა, უგუშინელი რიტორიკაც არის ამის ერთ-ერთი დასტური. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წევრის განცხადებას გმობს სახალხო დამცველიც. ლევან იოსელიანი პოლიტიკოსებს მოუწოდებს არ გამოიყენონ სიძულვილის ენა, პატივისცემენ სხვისი გამოხატვის თავისუფლებას და არ დაუშვან ქალების მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებების ტირაჟირება. განსხვავებით სახალხო დამცველისგან, ბაქრაძის განცხადებას არ გამოხმაურებიან ქალთა უფლებებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები. მართველი გუნდის ლიდერები ელოდებიან, რომ მისი ოპონენტების მხრიდან მათ მიმართ გაჟღერებული ნეგატიური შეფასება ობიექტურ დამკვირვებელთა იმ ანგარიშებში მოხდება, რომელმაც წინა საარჩევნო ვითარება უნდა ასახოს.